Тел-Авивის ვაჟა-ფშაველას სახელობის დრამატული თეატრი ახალი პრემიერისთვის ემზადება. ლევან ხვიჩია სპექტაკლის ესპრესოს შემდეგ საპრემიერო ახალწარმოდგენაზე დიპლომატი რეჟისორი თათია პოპიაშვილი მუშაობს. სპექტაკლი ნილ საიმონის მგზნებარე შეყვარებულების მიხედვით დაიდგმება, რომელშიც თელავის თეატრის 4 მსახიობი მონაწილეობს. მსახიობებმა ახალ სპექტაკლზე მუშაობა ერთი თვის წინ დაიწყეს, ისინი მაყურებლის წინაშე წარდგომას 16 ნოემბერს გეგმავენ. Первый спектакль я. Первый спектакль я. Рогут чёни театр из визе чёни то есть все первый спектакль я. Татья свист там так были режиссеры свист. Он так и тхатром, радит чем из азрит мы фикрофром арачёвли первый спектакль я мова тали сасиаму но. Сети интенсивный мушаоба миди се сеги манам дети хотца да хас гачер да мере да хотца. И сети дата булда интенсивный мушаоба миди стан. Могехсенебат ახლა ახალგაზრდების მუშაობა როგორი არის არებად და გინდა არ გინდა შენცხვევი უკვე ამ ყველაფერში ბატონი ნავაცუ ახსენეთ ესე იგი გათხოვილი ბრძანდებით არა ბატონ ნავაცუ გონია